მეძია და მანდ იყოს არ არის პრობლემა. ცოტა დავაგვიანეთ ამოსვლა. აი აქ არის ძალიან საფრთხე. მარიანოვიჩი და სანაძემ გამოვა, გამოგლიჯა ახლა ბუთი მარიანოვიჩი. ძალიან რთულა წარმოსადგენი იყო რომ აქ სუფთად შეძლებაც შვენივადი მოქმედა ძალიან კარგად გაერკვა სიტუაციაში და აქ ცინცაძე დაუფილა და არა სანაძე კი ბატონო. ოჩახ. სად დაუფარა ახლა მარიანოვიჩი?